რომ ახლა ერთი ძალიან კარგი საოცარი მე ვიტყოდი გამოფენის შესახებ უნდა მოგიყვეთ რომელიც უბრალოდ ვიცი რომ ძალიან გაგახარებს დღეს პარასკევს დიმიტრი შევარდნაძის ეროვნულ გალერეაში მერაბ აბრამიშვილის 65 წლის იუბილესად მე მიწვნილი გამოფენა იხსნება ექსპოზიციაზე მხატვრის 30-მდე ნამუშევარი იქნება გამოფენილი და ნინო მჭედლური გვიერთდება ახლა რომელიც უკვე თავად მოგუყვება სამუშაო პროცესის იმ დეტალებზე რომლის შესახებაც აქამდე ჩვენ ბევრი არაფერი არ ვიცოდით ნინო დილამშვიდობის მოგესალმებით და ძალიან დილამშვიდობის საქართველოს დილამშვიდობის მეგობრებოდილი და მიყვებით ეროვნულ გალერეაში რომელიც მასპინძლობს ქართველი მხატვრის მერაბ აბრამიშვილის გამოფენას ეს გამოფენა ეძღვნება 65 წლის იუბილეს შეიძლება ამას არ უნდა ვამბობდე მაგრამ მე პირველად ვიხილე მისი ნამუშევრები და შემოქმედება ასეთ ცოცხლად ასეთ მასშტაბებში და ნამდვილად გასაოცარია მინდა გითხრათ გამოფენის შესახებ უფრო მეც რა თქმა უნდა მოგუყვება ეროვნული გალერეის კურატორი მაკა ბეჟუაშვილი რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად არის დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მადლობა მოგზენებისთვის და პირველ რიგში მინდა კითხოთ როგორ შეირჩა ნამუშევრები. ნამუშევრები წარმოადგენს მერაბ აბრამიშვილის შემოქმედების მცირე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს. ძირითადად ეს არის მისი ოჯახის კოლექცია. ორი ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი არის ეროვნული გალერეის ფონდსაცავიდან და არის რამოდენიმე ნამუშევარი კერძო კოლექციებიდან. ქვენს უკან არის ამასე არაკული ნამუშევარი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, და ძალიან გასაოცარია და შთამბეჭდავი, ასე ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და იცით, როცა ამ გამოფენას ვამზადებდით, აი პირდაპირ გამოფენის კონცეფცია აი ამაზე ავაგეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ადრინდელი და ამ გამოფენაზე ყველაზე ადრინდელი ნამუშევარი, სადაც უკვე სრულად 87 წელს აქვს ეს მას შესრულებული, ანუ შემოქმედებითი კარიერის დასაწყისში და აი აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი მხატვრული კრედო სრულად გაცხადდა. მისი ინტერესი ფრესკისადმი, აღმოსავლური მინიატურისადმი და რაც თავარია, საოცრად ჰარმონიულად ნიჭიერად განხორციელებული სინთეზი, აი მონუმენტურ დეკორატიულის სახვით გამომსახველობასთან. აი ამ ნამუშევარში აი ესეთი რეალისტური კონკრეტული დეტალია, როგორც არის 300 შუბოსანის გამოსახვა. სამი დარბაზი, წარმოგიდგენთ მის 30 ნამუშევარს და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევრები, რამოდენიმე ნამუშევარი პირველად იფინება, აი შავლეგო 90-იანი წლების შემდეგ ფაქტურად არ ყოფილა საქართველოში გამოფენილი და მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეროვნულ გალერეაში პირველი პერსონალურია, საერთოდ მერაბის პირველი პერსონალური გამოფენა და ამ დარბაზში მე ვფიქრობ, რომ კიდე სხვანაირად გაბრწყინდება. ძალიან კარგი, ეს არის, რომ საკმაოდ დიდი დრო აქვს დამთვალიერებელს, რომ ბრძანდეს და სრულის შემთხვევაში დაათვალიერებს. ორი თვის განმავლობაში ეროვნული გალერეა მასპინძლობს ამ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან ხელოვანს, რომელმაც ჩვენ უკვე ვიცით, რომ ძალიან დიდია მოლოდინი, ეს არის მხატვარი, ძალიან დიდი, რომელმაც ძალიან დიდი სიყვარული დატოვა ხალხში და აი გამორჩეულად უყვარს ქართულ საზოგადოებას. და ვიცით, რომ ძალიან დიდი მოლოდინია და ესეც იყო ალბათ გათვალისწინებული, რომ ორი თვე დაეთმობა ეროვნული გალერეის დარბაზზე. რომ ყველას, ვისაც აქვს სურვილი, ნამდვილად შეუძლია, რომ შემოირბინოს და რა თქმა უნდა, ახლოდან იხილოს ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და უნდა გადავინოცოთ ახლა მერაბ აბრამიშვილის მეუღლესთან დილიდან გველოდება ჩვენთან ერთად არის სიცნა ცერცვაძე. დილამშვიდობის გავუტანე. უნდა გითხოთ რა გრძნობა ჯერეს, რა ემოცია და თან შეგვიძლია რომ გავისეირნოთ და დავათვალიერებთ ნამუშევრებს, ხო? რა თქმა უნდა, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ დარბაზში გამოფენა და ძალიან გაგვიხარდა, როცა გალერეამ შემოგთავაზა, რომ მერაბის პერსონალური გამოფენა გამართულიყო, რა თქმა უნდა, მაშინვე დავთანხმდით. ნაადრევად დავემშვიდობეთ ბატონ მერაბს. თუმცა ამ დროის განმავლობაში მან შეძლო რომ დაეტოვებინა ესეთი ნამუშევრები, რომელიც არამხოლოდ ჩვენ ქვეყანაში აღიარებული, არამედ საერთაშორისო მასშტაბებს, ხო? და რა ფიქრობთ, რა ემოციური კვალი აქვს დატოვებული ალბათ ქართულ შემფასებელზე მის შემოქმედებას? ვიცით რა,
საერთო თვითონ არ უყვარდა პერსონალური გამოფენები, საკმაოდ იშვიათად ჰქონდა სიცოცხლეში და ყოველი გამოფენის წინ ფიქრობ ხოლმე, იქნებ არ მოწონებოდა ესე ხშირად რომ მართავთ მეთქი ოჯახი, მაგრამ ყოველი შემდეგი გამოფენა იმდენად რეზონანსული ხდება და იმდენი დამთვალიერებელი ყავს, რომ მაშინ კივ ამბობ, რომ ნამდვილად ღირდა, რომ გამოფენილიყო თქო. ყველაზე უკეთ თქვენ იცით როგორი იყო მისი სამუშაო პროცესი. აუცილებლად უნდა გამოვიყენო შანსი, რომ ეს კითხოთ. მუშაობდა ძალიან ბევრს, მუშაობდა ყველგან, სახელოსნოში თავისთავად და სახშიც კი მოქონდა ხოლმე და შეიძლება მაგალითად შეიძლება ბევრისგან განსხვავებით ბავშვების ხმაურში, ტელევიზორის ხმაურში, აი ჯდარიყო და ეხადა ეს ნამუშევრები, აი ძალიან ბევრს მუშაობდა და ამიტომაც ეხა 20 წლის განმავლობაში, სულ რაღაც 20 წლის განმავლობაში, როგორც ხედავთ, უამრავი ნამუშევარი დაგვიტოვა. დღეს ველოდებით დამთვალიერებას, წარმატებულ გახსნას გისურვებთ, დაგემშვიდობებით, უღმესი მადლობა. შევახსენებ მაყურებელს, რომ მერაბ აბრამიშვილის გამოფენა დღეს 4 საათზე გაიხსნება, ორი თვის განმავლობაში გაქვთ შანსი, რომ სურვილი შემთხვევაში მოუბრძანდეთ ეროვნულ галереяше და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართული მხატვრის ნამუშევრები იხილოთ უფრო ახლოდან. დაგემშვიდობებით, სასიამოვნო დღეს გისურვებთ.